ყველა ბანკზე ვარ დამოკიდებული, მაღალია თუ დაბალია, მაინც ბანკი გვესაჭიროება. საპენსიო სესხი მიკავებენ ახლა, მე გამოვიტანე იმათ ხო არა. და რამდენ პროცენტი? 200 ლარიდანა 200 ლარს მიკავებენ. როდის დამთავრდება მეც არ ვიცი. მაღალია ძალიან ბევრსა გვაჭრიან. კარტიდან გვაჭრიან ბევრსა. მით უმეტეს საპენსიო სესხით კი არა, ნამუშევრიდანა. გენაცვალი მაღალია, ხალხი ვეღარ იმას ეშლება, რომ გადაიხადოს პროცენტები. პენსიონერებზე მაღალი. სხვებიც ალბათ რა. არა არ. არა არ ვერ აძლევს ხალხი ნუ გამოაქვს ვეღარ აფარავს.